როგორი სიყვარულის წელიწადი გვექნება? სხვაჩვენ სიყვარულის წელიწადია, დავიწყოთ აქედან. სასიყვარულო ურთიერთობებისთვის და გამრავლებისთვის, ანუ საქართველოში დემოგრაფიული პრობლემა გვაქვს და ამის გამოსწორების შანსი ძალიან დიდი გვაქვს. ასტროლოგიაში ანრი მიცი ძალიან კარგად, სიყვარულის მართველი პლანეტა არის ვენერა და მთავარი ზოდიაქოს ნიშანი ლომი. აქედან გამომდინარე, ალბათ საინტერესოა ეს ყველა ზოდიაქოს ნიშანი როგორ იღებს, თუ კლასიკური ნიშანი ოღონდ რასაკვირველი ამ შემთხვევაში ხას უსვავ, როგორი სიყვარულის დამოკიდებულება აქვს და როგორ უყურებს ამას. მაგალითად, ვერძი მეომარია, აგერ ყავს ჩვენ ნინო. ვერძი უნდა იყოს გამარჯვებული სიყვარულშიც კი, ამიტომ ნინო არის ლიდერი თავის ოჯახშიც კი დღეს და სიყვარული დატრიალებდეს მის ირგვლივ. აი ეს არის მისი ფუნქცია. კურო აბსოლუტურად სულ სხვა არის. კურო არის ნიშანი, რომელსაც შეუძლია შეუხამოს ერთმანეთს საოცარი რომანტიზმი ძალიან პრაგმატიზმთან. აი მაგალითად, დღეს შეიძლება გიმღეროთ დითირამბები, ლექსები, გიზმნათ საოცარი სიმღერები. მეორე დილით მოდის და გეუბნება წავიდეთ ახლა ბაზრობაზე, ვიყიდოთ კაფელი, რომ მოვიწყოთ ლამაზი კუთხე. ტყუპების სიყვარული ძალიან უცნაურია და ძალიან რთულია, იმიტომ რომ ორი ტყუპი ზის იქ და ერთს მოწონს ეს ქალი, მეორეს აბსოლუტურად არ მოწონს, მოწონს სულ სხვა. ამიტომ პრობლემაა აქ მას სასიყვარულო ურთიერთობების კუთხე და აქედან გამომდინარე სიყვარული მისი არის ზედაპირული, არა ღრმა, დავიწყოთ აქედან და დილი თუ არის გულგახსნილი პარტნიორთან, საღამოს დისტანციური და ჩაკეტილია. და ხშირად პარტნიორი ვერ იგებს რა ხდება, იღვიძებს მეორე ტყუპი. ამიტომ ტყუპებთან სიყვარული ძალიან რთული მომენტია და სიყვარული გაყავს გონებაში. მან იცის გონებრივი სიყვარული და მე ყოველთვის ვეუბნები ტყუპებს, შემოკარგებო გული გახსენით. სიყვარულის ადგილი გულია. რა შეეხება კირჩხიბებს, კირჩხიბის ზე ემოციური ნიშანი არნახულად დიდი სიყვარული იცის, სიგიჟემდე უყვარს და ოჯახის ნიშანია ტრადიციულად, მაგრამ არის ერთი დეტალი, ხასიათსვალებადი, ამიტომ თუ უცებს იგზენით, რომ ხასიათი შეეცვალა, ცოტა ხანი თავი დაანები და იქ თუ დაუწყებთ, რომ აღარ გიყვარხარ და ასე შემდგომ. ეს მომენტი აქ არის, უბრალოდ თვარის ფაზაზეა დამოკიდებული, მაგრამ სიყვარული რო იცის უბადლო, ძალიან ღრმა ეს კი, მაგრამ ერთი დეტალია გაითვალისწინეთ, თუ გაქვთ ურთიერთობა კირჩხიბთან სასწაულო სფეროში, მოწებება იცის საშინელი. კირჩხიბის მოშორება მე არის ძალიან ძიმე საქმე. ერთადერთი გზა არის მაგ დროს მოიშორო კირჩხიბი, მისგან კრაბისალაც თუ გააჩნია. კი ბატონო, ერთ-ერთი ვარიანტი არის. რა შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშანს, შემოკარგებო, აი სიყვარულის სიმბოლო არის ლომის ზოდიაქო. აი მან მოიტანა სწორედ სიყვარული ამ სამყაროში. ამიტომ ლომმა იცის ნამდვილად ჭეშმარიტი სიყვარული, ოღონდ გაითვალისწინეთ, რომ ძალიან ამბიციურია და უყვარს, როცა იქით უფრო ეს სიყვარულებია, თვითონ თენაციც ის სიყვარული, მაგრამ მაინც ეს ის ნიშანია, რომისთვისაც სიყვარულის ელემენტი უკავშირდება იმას, რომ მას უნდა სულ ეფერონ, აქ უნდა ადიდონ. ქალწული სიყვარული აბსოლუტურად სხვა არის გერმანული. ანუ გერმანიას მართავს ქალწული და აქედან გამომდინარე ძალიან პრაგმატულია სიყვარულში. ქალწულის ნიშანია, რომელსაც ახლა ვერ ვიტყვი, რომ სიყვარული არ იცის, მაგრამ ვერ შევადარებ ახლა ლომს თუნდაც. რატო? იმიტომ რომ პრაგმატულ კუთხეს უყურებს. მაგალითად, სად ვიცხოვრებთ, იქ სახლი იქნება თუ არა? მანქანა გვექნება თუ არა? სამსახური არის თუ არა? ძალიან ფინანსური მდგომარეობა როგორი აქვს? ანუ პრაგმატიზმი წინა პლანზე იწევს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ქალწულებს აქვს ერთი საინტერესო დეტალი. სიყვარული უნდა გაიფუჭდეს სისუფთავის და წესრიგის პირობებში. სასწორი შემოკარგებო, ეს არის ჰაეროვანის სიყვარული, რომანტიზმით ახსავსე. ეს არის სიყვარული, რომელიც იქნება პოეზიასთან, ლიტერატურასთან, ხელოვნებასთან დაკავშირებული, არნახული ლამაზი ფრაზეოლოგიით, ძალიან ლამაზი კომფორტული სიტუაციით, სანთლები და ასე შემდგომ. Ну, რომანტიზმის, მოდით ვთქვათ ასე, ზე ძლავრი ენერგია, მაგრამ უნდა გავიწყდებათ, რომ გაორებული ნიშანია. ამიტომ მას შეუძლია დღეს დილით ისევ იყოს ძალიან გულგახსნილი, თქვენს მიმართ საოცარი პოეტი და საღამოს დისტანციური საკუთარ თავს ჩაკეტილი და აკაც ვერ იგებთ რაშია საქმე. ეს არის სწორედ სასტორის გაორება შინაგანი, ამიტომ ნუ დაძრახავ, ცოტა ხანი მოითმინეთ, ეს გადაულის და მეორე დილით ისევ იმ სასტორს იპოვით, რომელიც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ოღონდ თუ გაქვს საერთო ინტერესები პოეზიასთან, ლიტერატურასთან, ხელოვნებასთან, ეს კიდევ უფრო მეტად და გაახლოებთ, იცოდეთ და ეს სიყვარულს პრომ მეტად გაფურჩქნის. მორიელი ეს ურთულესი რამ არის? აი ეგერ ანრი ყავს ჩვენ ამის წარმოდგენელი, სიყვარული და ხა ვენერა ჩავარდნილია, მოდი თქვათ ასე, სიყვარულის პლანეტა პირდაპირ ამ ნიშანში. ამიტომ ამერიკელებმა ჩაატარეს ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი რამდენი წლის წინ, 12 მამაკაცი დასვეს ბნელ ოთახში, არიცოდნენ რა ელით და უცებ შემოვიდა შიშველი ქალი. ძალიან საინტერესო იყო დამოკიდებულება. აი მაგალითად, რა თქვა პირველმა სასტორმა? სასტორმა თქვა, რა სილამაზეა. მორიელმა რა თქვა? საწოლი აქ სადმე არის?
მორიელს ზახშიაც სიყვარული გაყავს ინტიმური კავშირების სფეროსთან გამომდინარე. თორე ეს ის ერთ-ერთი ნიშანია, რომელიც ინტიმის შემდგომ სექსის მერე მზადარი რო ადგეს და ყანა მოხნას. იმიტომ რომ ენერგია ემატება მას, როცა სხვას ყველას დაღლილობის ელემენტი აქვს. მშვილდოსნისთვის რა არის მნიშვნელოვანი? ორი ტიპი მშვილდოსანია. ერთი, რომელიც გიჟდება სასწაულო პარტნიორზე და ძალიან ერთგულია, მეორე, რომელსაც აქვს ჩამოწერილი სია, რამდენი საყვარელი ყავდა და ამით ამაღობს. ორი ტიპის არის და გაითვალისწინეთ კიდე ისიც, რომ ძალიან კარგია, თუ თქვენ ერთობლივად იმოგზაურებთ. თუ თქვენ გიყვართ ცხოველები, ეს კიდე მეტად ფურჩქნის თქვენ ამ საოცარ სიყვარულს, ამიტომ ორი ტიპია, იმედია, რომ ერთგულებულ, ასე ვთქვათ, მშვილდოსანს გადაეყრებით. თხის კატრად შეეხება. ეს ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური ნიშანია სასყვარულო კუთხით ოჯახისთვის თავდადებული და ძალიან ტრადიციული და სპეციალურის ტრადიციული სიყვარულის ძალიან დიდი მეხოტბეა. ეს არის ეს ნიშანი, რომელსაც არ უყვარს ადამიანებში ძალიან მოკლე კაბები მის დაუშვათ რჩეულში და ცოტა ესეთი ავანგარდული მოქმედებები პირიქით, რაც უფრო მეტად შეკრულია ქალი, და მეტად ტრადიციულია და იცავს იმ წესებს, კანონებს, რომელიც მის მიღებია, იცით რომ მეტად უყვარს ესეთი ადამიანი. რაც შეეხება მერწყულს, აი ვინ არის ავანგარდისტი სიყვარულში. თუ გაქვთ ურთიერთობა მერწყულთან, მზად იყავით, რომ თქვენ უნდა იყოთ რეფორმატორი, მუდმივა და სიახლეების მაძიებელი. ერთი და იგივე მას ბეზდება, არა ინტერესებს, უფრო მეტად, აი დღეს სიყვარული ყავს, ხო, გზნობს, რომ აი რაღაც უყვარს. ხო, შეიძლება ჩათვალოს, რომ აღარ უყვარს. და ეძებს ხვას. ანუ მერწყული სიყვარული ეფუძნება რას პირველში? თავისუფლებას. თუ თქვენ აძლევთ მას თავისუფლებას, და მუდმივად სიახლეების ელემენტის შემოტანიხართ, მაშინ იფურჩქნება მის სიყვარული. თუ არა, და ის შეიძლება იყოს უბრალოდ სოციუმის მონა და იზოლებული იყოს, რომ უბრალოდ განავითაროს ისაც სოციუმისთვის მისაღებია და ამხრივ ცოტა იჩაგრება, მინდა გითხრათ. თევზების სიყვარული არ არის ადვილი, თუმცა ჭეშმარიტია, მინდა გითხრათ, მაგრამ რატო არა ადვილი? ეს ნიშანი ცოტა დეპრესიულია და ზეემოციურია. ამიტომ პატარა რაღაცა თუ ეჭვი შეეპარა და თან ეჭვიანია. ეჭვი თუ შეეპარა, შეიძლება უცებ ცრემლები წამოუვიდეს. შეიძლება უცებ იტიროს და ცოტა მძიმე დასანახი მაჩვენებს მამაკაცშიც კი მინახავს ესეთი, მაგრამ ის რო გადაყოლილია სასყვავლო პარტნიორზე ძალიან უყვარს და შვილებზე გიჟდება, ეს უდავოა. ყველაზე მეტად ვის გაუმართლებთ სიყვარულში? არის, იმიტომ რომ ყავნაში გა. აა, მოდით ასე ვთქვა, 2019 წელს ყველაზე წარმატებული სასყვავლო ურთიერთობების კუთხით იქნება მშვილდოსანი, შემდგომ ვერძი და შემდგომ ლომი. სამი ნიშანი ამას მოყვება, შემდგომ კურო ზოდიაქო, რომელიც ასევე წარმატებულია ამ კუთხით. ეს ყველაზე აქტიური და წარმატებული ნიშნები იქნებიან ამ სფეროში. ცოტა ფრთხილად იყოს თევზების ზოდიაქო განსაკუთრებით მარტის ბოლოდან და მარტის ბოლომდე მერწყული აქცნებების ალბათობა მათ სასყვავლო სფეროში ძალიან მაღალი აქვს. ამიტომ შეიძლება მოიწონოს ადამიანი, მაგრამ ის აღმოჩნდეს მერე აბსოლუტურად სუსხვანაირი და კომპლექტების, ასე ვთქვათ, მოზღვევების ტენდენციის წინაშე დადგეს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო.